ინფოცხრის ჟურნალისტმა ეკატერინე დუგლაძემ ზესტაფონის პროკურატურაში საჩივარი შეიტანა და ერთწოდებულ მედია ჯგუფის წევრების მხრიდან ერთი კვირის განმავლობაში მის მიმართ განხორციელებული ფსიქოლოგიური ტერორისა და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელისშეშლის ფაქტების გამოძიება მოითხოვა. ამავე საკითხზე გამოძიების დაწყება რეგიონულმა საინფორმაციო ცენტრებმაც მოითხოვეს. მათ საქართველოს მთავარ პროკურატურას მიმართეს. გამოძიების დაწყებას ითხოვს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაც. შევიტანეთ სარჩელი ადგილობრივ პროკურატურაში ადამიანთა ჯგუფზე, რომლებიც ბოლო პერიოდში მუშაობის საშუალებას არ მაძლევენ. დარმიდა მოვლენებს გაუსწრო წინ. ალბათ ეს რამოდენიმე დღეში გამოჩნდება, რამდენად დაცული შეიძლება ვიყო. ამ დღეების მანძილზე ჩვენ ხედავდა პატრული, საპატრულო პოლიცია, ანუ ასე შემდეგ და მათ რეაგირება კონკრეტულ ფაქტებზე ადგილზე არ გაუკეთებიათ და ეხლა ოფიციალურად მიმართეთ ადგილობრივ პროკურატურას და ვნახოთ რა იქნება.